საარჩევნო კომისიის წევრები თავისი მოვალეობის შესრულებას დილის 8 საათიდან შეუდგნენ. გალისიაში ყველაზე აქტიურმა მომრჩეველმა დარდააყოვნა და 1 საათის შემდეგ საარჩევნო უბანი ნომრით 54-08, რომელიც მდებარეობდა გალის რაიონის ადმინისტრაციაში, ხალხით შეივსო. Я очень люблю Абхазию, потому что я здесь 52 года вас. Мне ძალიან მიყვარს აფხაზეთი, ისევე როგორც რუსეთი და როგორც რუსეთის მოქალაქე და რუსი ქალბატონი, ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვიღებ არჩევნებში მონაწილეობას. ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე როგორც რუსეთის მოქალაქე ძალიან მახარებს, რომ რუსეთი აფხაზეთის ეხმარება და რუსები და აფხაზები აქ თავს მშვიდად და დაცულად უგრძნობთ. В Абхазии сейчас мы, граждане Абхазии и граждане России одновременно, чувствуем себя очень спокойными, защищёнными. Аусслебелия мосло. Имидом რომ რუსეთი ძალიან დაგვეხმარა. Нужно на выборы прийти. Э что не мовалеоба, а რომ სწორი ძავი. Правильно выбрать путь, чтоб было всё. По словам Галис საარჩევნო უბნის კომისიის თავმჯდომარის სიტყვით არ ყოფილა დაფიქსირებული დარღვევები. Согласно რუსეთის კონსტიტუციის თანახმად რუსეთის მოქალაქეებს მიუხედავად მათი საცხოვრებელი ადგილისა აქვთ უფლება მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. რაც შეეხება გალის რაიონს, აქ არჩევნები მშვიდად მიმდინარეობს. ჩვენ შევეცადეთ მაქსიმალურად კომფორტული გარემო შეგვექმნა და ამ დროისთვის დარღვევები და საჩივრები არ დაფიქსირებულა. Нарушений и жалоб не зафиксировано. Обстановка на участке в целом спокойная. Всё соответствует. Гарема убанзе мшвидия. Ყველაფერი წესამებრ მიმდინარეობს. Საარჩევნო კაბინები და გამჭვირვალე урნები. Საარჩევნო კომისიის წევრები აღნიშნავენ გალილების მაღალ აქტიურობას. როდესაც ჩვენი გადამღები ჯგუფი ტოვებდა გალის რაიონს, არჩევნების დამთავრებამდე დიდი დრო იყო დარჩენილი, თუმცა საარჩევნო უბნის წევრებს ჰქონდათ ყველანაირი წინაპირობა, რომ არჩევნები შემდგარად ეღიარებინათ. როგორც აფხაზეთის ყველა რაიონში, ისე ოჩამჩირესიც საარჩევნო უბნები დილის 8 საათიდან გაიხსნა. უნდა აღინიშნოს, რომ ამომრჩეველთა აქტიურობა მაღალი იყო. რაიონის მოცხოვრებლებს მოქალაქეობრივი ვალის შესასრულებლად რიგში დგომა უწევდათ. ოჩამჩირეში საარჩევნო უბნის თავმჯდომარე დიმიტრი ვიშენიოვმა არჩევნებისთვის მომზადების მაღალი დონე აღნიშნა. Очамчирский район оказался очень активным, что нас, конечно, радует. Очамчирес районი აღმოჩნდა ძალიან აქტიური, რაც გვახარებს. ჩვენ წარმატებით გავიარეთ ვადამდელი არჩევნები. გამოცხადება იყო საკმაოდ მაღალი. ჩვენ ხედავთ, რომ ხალხი მოდის და აქტიურად იღებს მონაწილეობას არჩევნებში. То есть мы очень довольны. Ну, сегодня для нас тоже большой праздник, так как ჩვენ დღეს დიდი ზეიმია, რადგან დუმის არჩევნებში მონაწილეობთ. რუსეთი ჩვენი მეგობარი ქვეყანაა, რომელმაც მოგცა მშვიდობა და აღიარება. პუტინისა და მედვედევის გუნდი დაიხმარა აფხაზეთის რთულ პერიოდში. მაგალითად, პუტინმა მოგცა პენსია. ეს მისი ძალიან დიდი დამსახურებაა. ჩვენ ისინი გვიყვარს და ხმას ვაცილებთ ერთიანობას. Путин нашему народу дал пенсию. Это очень большая его заслуга. Мы их любим и голосуем за единую Россию. Сегодня день, как исторически сложившийся, радостный, праздничный. Я считаю, что не только для россиян проживающих. Историули დღე არა მხოლოდ რუსეთისთვის, არამედ აფხაზეთში მცხოვრები ხალხისთვისაც. მე გამაოცა იმ გახარებულმა სახეებმა, რომელთაც ისინი არჩევნებზე მოვიდნენ. ეს რა თქმა უნდა აფხაზეთის მოსახლეობის უმეტესობაა. ვიმედოვნებ, რომ დუმა იგივე პოლიტიკას აწარმოებს აფხაზეთთან მიმართებით, როგორც აქამდე ქონდა. Это большинство, естественно, населения Абхазии. Я надеюсь, что Государственная дума как законодательный орган будут продолжать такую же политику в отношении населения Абхазии, как и раньше. Голосование в Корчевском районе, в Северо-Восточной Республике, в 6 Убанзе, Тварчелис районе, 8 часов утра. Хочу отметить высокую явку избирателей уже 2 часа 10 часов часлит საარჩევნო პროცესში მონაწილეობა მიიღო 500-ზე მეტმა ამომრჩეველმა. Да и имеет гокс, что დღის ბოლომდე დარჩენილი ამომრჩეველიც გამოცხადება უბანზე. Основная часть населения Корчевского района. Არჩევნები მთლიანობაში მიმდინარეობდა ორგანიზებულად. საარჩევნო პროცესში არანაირი ექსცესი არ დაფიქსირებულა. ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩატარებული რუსეთის დუმის არჩევნების ობიექტურობაში ეჭვიშე ეპარათ აფხაზებსაც. აქ საპროტესტო აქციები, როგორც რეპორტაჟიდან ნახეთ, არ გამართულა, მაგრამ სხვადასხვა მედია საშუალებებსა და ინტერნეტ სივრცეში ამ საკითხს აქტიურად განიხილავენ. ოფიციალური შედეგების თანახმად აფხაზეთში ედინაია რასიამ ხმების 87% მოაგროვა. აფხაზური მასმედიის წარმომადგენლების და ექსპერტების აზრითაც კი ეს მონაცემები აშკარად არ შეესაბამება სინამდვილეს. თქვენ აფხაზეთის მოსახლეობა მათივე მონაცემებით ამჟამად 252000 და კიდევ დაუზუსტებელი ხმ მე ზუსტად არ მახსოვს აი ამდენია. ხო, აქედან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეობა მიღებული აქვს 218000 დაახლოებით.
ოფიციალური მაკედან საარჩევნო ხმის უფლებით 128,000 ადამიანი სარგებლობს. და მათივე მონაცემებით რუსეთის დუმის არჩევნებზე ხმა მისცა 66,000 აფხაზმა ამომრჩეველმა და 7 უბანზე, 7 საარჩევნო უბანზე. ეს ხომ წარმოუდგენელი ციფრია ეს აფხაზეთისთვის, თან 7 უბანზე განაწილებული 66,000 ამომრჩეველი. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდებს აფხაზეთში ჩატარებული ეგრეთ წოდებული არჩევნები დაგმოს. მინისტრის მოადგილის განმარტებით, ის ადამიანები, რომლებიც სოხუმში საერთაშორისო სადამკვირვებლო სტატუსით ჩავიდნენ, მოქმედებდნენ საქართველოს კანონმდებლობის უხეში დარღვევით. ამგვარ ქმედებებს არასდროს არ ექნება ლეგიტიმური ხასიათი. ამგვარი ქმედება ვერასდროს შეიძლება ლეგიტიმაციას და ვერასდროს განსაზღვრავს აფხაზეთის მომავალს და აფხაზეთის მომავალ ბედს. იმ პირობებში, როდესაც დღეს აფხაზეთიდან გამოდევნილია 3/4 მოსახლეობისა ეთნიკური ნიშნით, ძალისმიერი გზით, ეთნიკური წმენდის შედეგად, იმ პირობებში, როდესაც საქართველოს ეს რეგიონი იყოფა ოკუპაციის პირობებში, ოკუპირებულია და იმართება და კონტროლდება სწორედ საოკუპაციო ძალების მიერ და იმ პირობებში, როდესაც მოსახლეობის უდიდეს ნაწილს არ აქვს შესაძლებლობა განახორციელოს საკუთარი უფლება და განმიიღოს მონაწილეობა საკუთარი რეგიონის მომავლის განსაზღვრაში.